Tavi supali universiteti upros klasarabs intelektualur čempionatši monatsileobas tavazobs šeđebris sabunebis metqolo metsnierebebši gaimarteba. Gamarjebuli skolis gundis tsevrebi khemzvanel pedagogebtan ertad ženevaši birtuli kleobis eronul centrši gamgzavrebian. Šeđebši monatsileobis msurevleba ganatsvadi 20 februarde tavi supali universitetis webgvardze mititebul elektronul postaze unda gagzavnan. Ხელმოდა ძალიან საინტერესო შეჯიბრი, ეს გუნდური შეჯიბრი იმისთვის, ვისაც აინტერესებს საბუნებრივი დარგები, ფიზიკა. ეს არის შეჯიბრი სკოლებს შორის, ის გამოიმოძებს და ვისაც ეს აინტერესებს, ალბათ ძალიან სასიამოვნო, ეს არის რამდენიმე დღიანი ვიზიტი ცენტრში, ჟენევაში და სადაც ისინი შეძენ მოინახულონ დიდი ადრონული კოლაიდერი. Тоблер коллайдер ისა იქნება მრავალ პროფილიანი. ეს არ იქნება არა მარტო ფიზიკა, მათემატიკა, ბიოლოგია და ქიმია. აქ იქნება კითხვები დასმული, სხვადასხვა სახის კითხვები, რომელიც უფრო აზროვნებაზე იქნება გათვლილი და ყველა ახალგაზრდას ექნება საშუალება გამოამჟღავნოს თავისი ინტელექტი.